საკმაოდ კრიტიკულად უდგები იმ შენებლობებს, რომლებიც არ გვევენ გარემოს, რომლებიც უხეშად იჭრებიან ჩვენ გარემოში, სადაც არ არის დაცული ბუნების დაცვითი ნორმები. ძალიან კრიტიკულად ეკრობი მათ შორის გიგანტური ჰესების შენებლობას იმ პირობებში, თუ იქ გარემოს დაცვითი ნორმები არის უგულოყოფილი, თუ კი იქ ფეხოში არის გათელილი ელემენტარული მოთხოვნები ბუნების დაცვითი, აქ შეიძლება ოქროშუალის გონა ნამდვილად. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ შენებლებთან, კიდევ ერთხელ გითხარით, უნდა ვილაპარაკოთ ენერგეტიკის სამინისტროსთან, მუშაობთ მინისტრთან, დაინტერესებულ მხარეებს შორის უნდა შედგეს დიალოგი. დიალოგი არაზუსტ არ მიმდინარეობდა. აქ ფიგურანტი მთავარი იყო მხოლოდ ენერგეტიკის სამინისტრო. Და აქ არ სადარჩენდა გარემოს დაცვის სამინისტროს კვალი. აქ არ იყო კვალი იმისა, რომ ვინმე ისმენდა გარემოს დამცველების მოსაზრებას და ბუნების დამცველების მოსაზრებას. მე ვისურვებდი და მე დარწმუნებული ასეც იქნება, რომ ეს ორი სამინისტრო აუცილებლად გამართავს დიალოგს, ეს იქნება სიღრმისეული დიალოგი, რომელშიც რა თქმა უნდა ჩვენც ჩავერთვებით კომიტეტის სრული შემადგენლობით, მათ შორის უმცირესობას რა თქმა უნდა, და ერთად განვიხილოთ ესა კითხვა. ეს არ არის მხოლოდ დღეს აქ ამ კონკრეტულ ადგილზე გასახილველი თემა. გავიდეთ ადგილობრივ თემს შევხვდეთ, მოსახლეობას შევხვდეთ, ყველაფერი ავწონდავწონოთ, რა შედეგი შეიძლება მან მოიტანოს. მხოლოდ ენერგიის ახალი წყაროების ძიება საქმის ამდულა ჩვენ საქმეს ვერ უშველის. შეიძლება ერთი მიმართულებით განავითარო შენი ნიჭი, ტალანტი და გამოიყენო შენი ქვეყნის შესაძლებლობები, მაგრამ ამან არ შეიძლება მეორე მიმართულებით გამოუსწორებელი ზიანი მოგაყენოს. ამიტომ ჩვენ ამაზე ძალიან ღრმად უნდა დავფიქრდეთ. მე კატეგორიულ არას არ ვამბობ, მაგრამ ფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ გქმნი მართაც გასაკეთებელი, მოსაფიქრებელი და თავიდან გადასახარში. ჩვენ გქონდა ესეთი წარმოდგენა არჩევნების პერიოდში და შემდგომში რაღაც პერიოდის განმავლობაში, რომ ახალი ხელისუფლება იზიარებდა ჩვენს ამ მოსაზრებას, რომ დიდი ჰესები არის ძალიან სადისკო და იყო ესეთი განცხადებებით და პლუს ეს ძალიან ადად ეწერა ქართული ოცნების არჩევნო პროგრამაში. სამწუხაროდ შემდგომში ბატონი კახაკალაძის დანიშნვის შემდეგ ეს პოზიცია შეიცვალა რადიკალურად. ანუ საუბარი იყო უკვე იმაზე, რომ დიდი ხესები უნდა აშენდეს, მაგრამ აშენდება თქვა გარკვეული გარემოს დაცვითი პრობლემების გათვალისწინებით. სამწუხაროდ ესე მოხდა, რომ წინასაარჩევნო დაპირება ესე მკვეთრად შეიცვალა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ენერგეტიკის სამინისტრო, ვიდრე ესეთ განცხადებებს გააკეთებდეს, შეიმუშავებს სახელმწიფო პოლიტიკას, სტრატეგიას და გეგმას ენერგეტიკასთან მიმართებაში ზოგადად ქვეყნისა, ანუ შეისწავლის იმას, თუ რა გვჭირდება, რისი გაკეთება შეგვიძლია და რისი გაკეთება არ შეგვიძლია და შემდგომში გაკეთდება კონკრეტული განცხადებები იმის თაობაზე, თქვა ეს უნდა აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს. ნებისმიერ საქმიანობას შეიძლება რისკი ახდეს, ამის თქმა მიიდა, მაგრამ გააჩნია ქვეყნის საჭიროებებს, ხო? ეხლა თუ კი საუბარია იმაზე, რომ ქვეყანაში აღარ იქნება საერთოდ ელექტროენერგია და მოსახლეობას აუცილებლად იმისთვის, რომ ქვეყანაში ელექტროენერგია უნდა იყოს, სხვა გამოსავალი არ არსებობს და არის გამოსავალი მხოლოდ დიდი ჰესის შენებლობა, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ეს არის მხოლოდ თეორია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს თეორია საქართველოსთვის არის არაადეკვატური.